ესე იგი, რა გვაქვს ამ ავტომობილში? ორი ტელეფონის დასატენი, უსადენო დასატენი, სულ ნაჩვენებშია. ქვევიდან აგრილებს ტელეფონი, არასდროს არ გაცხელდება. როგორც ყოველთვის ტენკის საფირმო ფუტურისტული ჯოისტიკი, რომელიც ალბათ აი ესე უნდა გეჭიროთ, აი ესე დააჭიროთ ამ ღილაკებს, ესე ატაროთ. ყველაფერი უმეტესობა რაც შეიძლება დაგჭირდეთ ყოველდღიურ ცხოვრებაში. აი, სხვათა შორის უყურეთ, ხელი დავდები, გაიღო. აი, ნიუანსი. უმეტესი რაც შეიძლება დაგჭირდეთ ყოველდღიურად, დუბლირდება ღილაკებით. ეს არის ფიზიკური ღილაკები, საკმაოდ დიდი დეფლექტორები, დიდი ეკრანი, გემრიელი რული, ღილაკებით, ორი ჭიქის ჩასადები, სავარძლების გათბობა, გაგრილება და ამბობენ, რომ აქ არის ჩემ სავარძლზე არის სკირეო მასაჟი. ნახეთ, პატარ-პატარა რაღაცეები ამ ავტომობილში არის გათვლილი.